სასულიერო პირი ქუთაისში სამართალ დამცავის მისაკუთრებაში შეჭრასა და დამცინავ დამოკიდებულებაში ადანაშაულებს აღნიშნულ თემაზე გიორგი ჯახუან ბრიფინგი გირჩის ქუთაისის ოფისში გამართა. სასულიერო პირის განცხადებით სამართალ დამცველები მის სახლში 16 იანვარს ღამით შევიდნენ. ჩხრეკა ყოველგვარი ნებართვის გარეშე ჩაატარეს და მარიხუანა წაიღეს. სასულიერო პირი განმარტავს, რომ მას მძიმე დაავადება სჭირს და მარიხუანას მკურნალობის მიზნით მოიხმარს. გირჩის იმერეთის ოფისის ხელმძღვანელის თქმით გიორგი ჯახუას ინტერესებს მათი ოფისის ადვოკატი დაიცავს. ვარ ნაკურთხი დიაკვნა სალხინოს მამათა მონასტერში. 2 წელიწადია ავადმყოფობა მაქვს, წევარ სახში მძოლიარე მდგომარეობაში ვარ. გავდივარ ინტენსიურ მკურნალობის. იმის გამო რომ მე საშუალება არ მაქვს, რომ მკურნალობის დაავადების სამკურნალო ძალები ძალიან ძვირი ძღირს და თან უეფექტოა ყველა. ჩემი დაავადება ისეთი არის, რომ ერთ ზამალი გავნებს, შველის მეორეს გავნებს. ქონდა მე ამოსლიება, მე თვითონ მიტროპოლიტის, ჭყონდელი მიტროპოლიტოს საკურთხევით, ქონდა მცენარეული წამლების დამზადების კურთხევა, მაქვს დიდი განათლება მიღებული ამ საქმეში. დაავადებები მაქვს ცეკეპატიტი, დიაბეტი, ავთვისებიანი სიფსივნე ღვიძლის, ხოლეცისტიტი და დიაბეტი B კატეგორიის. იყენებ კანაფის ექსტრაქტს, კანაფს მის დიაბეტის არის გადაშენიერი, იმიტომ რომ წამას საერთოდ არ ხმარო. ხმარობ მარტო ამას, ის შაქარით დარეგულირებული მაქვს წნევებიც. ხმარობ ამას მე ჩვეულებრივად. ვიყენებდი პირადი გამოყენებისთვის, ჰქონდა. აი შეშ მოხდა რომ აი 17-ში 05:15-ზე შემოვიდნენ შეიარაღებული ხალხი ჩემთან სახლში. ჯერ ვიღაც კაცის ეძებდნენ, არც წარმომიდგენ რომ ისინი პოლიციელები იყვნენ თავიდან, მე მეცხენ პოლიციელები ვარ თუ ბეზელს თქვენთანო. მარიხუანას, მარიხუანა რა არის? კანაფი. გადაუდებელი პროკურორის მოთხოვე ან სასამართლოს ორდერი ქვია ხო ამას? ხელის ორდერი, მისხეს რა არა აუცილებელი, ჩვენ გადაუდებელი აუცილებლობა გვაქვს და უნდა შემოვიდე თქვენ სახლში გასაჩხრეკად. გაჩხრიკეთ მეთქი, დაიწყენ ჩხრეკა. ჩხრეკის დროს, აი ჩემი გარდერობის ნივთები გამო გამოიყენეს ჩემი გარდერობის ნივთები, ქუდები თამაშობ, როგორ მევასებავ ეს ქუდიო, თავზე დაიხურა ერთმა. მეორე აი ოდესაც ნახე მცენარეები, შკაფის თავზე იყო ანტიკვარული იარაღი, კარკასი, ჩეულებრივი. ბავშვი თამაშობდა, პოლიციის უფროსი ლასი მახვილაძეს მოეწონა, ახედა ეს არც ლუგერი, არც ნაგანი, ეს ძალიან ძველი ყოფილიო. ეს რადგინა შენო, ჩაიდო ჯიბეში, ჯიბეში ჩაიდო და კარგად იყავი, მიხმეც წინააღმდეგობა არ გაუძიე. მე აი ხარება და გოგიაში რო არის, ისე აი დახოცილები რო ყავთ, ისე დადგენ კანაფთან დამაყენეს, გადამხვიეს ხელები და სურათების გადაღება დამიწყე. თან ქილიკურად მიყურებდნენ, მიცინოდნენ როგორ არის შენი ეკლესია და შენი კანაფი ერთად და წინ გახსნილი იქნები ახლა შენ და მე რაღაცე რასაპირებ ტერასტი. ხა, არ ვიცი, ახლა ალბათ ინსპექციის საქმე არის ეს, იმიტომ რომ სახელმწიფო სახელით ფორმაში ყაჩაღობა, მე მგონი ეს ყაჩაღობის ფაქტი, ან შეიარაღებული კაცი, ოდესაც გაგაკ შეგამე ჩხლეკიდან, უნდა გაყარო ის ოფში რომ მიახინან ავიღე ან იარაღი ან ავიღე რამე, ისეთი რომელიც რაცა უნდა წაიღო, ეს ასანთის ღერის უნდა გადარბეს. მე უბრალოდ შეიარაღებული ყაჩაღების ხელმძღვანელი გავხდი. სამწუხაროდ გრძელდება რეპრესიული ნარკოპოლიტიკა, მოგეხსენებათ 25 იანვარს 275 მუხლი საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა განიხილოს. ჩვენ დიდი იმედი ჰქონდა რომ მინიმუმ აქამდე მაინც შეიკავებდნენ ძალოვანი სტრუქტურები თავს ასეთი ქმედებებისაგან, მაგრამ ასეთი შემთხვევები რეგიონებში განსაკუთრებით ხშირია. ჩვენ ყველანაირი მეთოდები დავიწყავთ თითოეულ ამ ადამიანს, ვისაც გავსი პრობლემა შეექნა. ჩვენს მოგეხსენებათ ერთი თვის წინ სამოქალაქო დამმორჩილებლობის აქტი განმახორციელეთ და იგივე ქმედება ჩავიდინეთ პირდაპირ ეთერში 84 ადამიანმა. ასე რომ აქ შერჩევით სამართალზე შეიძლება ვისაუბროთ, თუ ჩვენს გარდა თქვა პოლიტიკური პირების გარდა და აქტივისტების გარდა სხვა ადამიანებს დააკავებენ, შეიძლება ითქვას რომ ეს იქნება შერჩევით სამართალი. რა თქმა უნდა, ჩვენ გუშინვე ჩვენი ოფისის ადვოკატმა მას გაუწია კონსულტაციები და ველოდებით უბრალოდ ადამიანის დაბარებას, როდესაც დაიბარებენ მას ალომას სტრუქტურებში და ჩვენი ადვოკატი გაუწევს ადვოკატირებას.